როგორც გითხარი, ჩვენს კალენდარში კიდევ ერთი დაბადების დღეა. უკვე იოსებს სოსოჯაჭვლიანი დაიბადა ასევე ამ დღეს და აღსანიშნავია მისი მოღვაწეობაც, როგორც ქართულ სპორტში, ისევე ქართულ კინოში. ის მსახიობის გარდა გახდათ რეჟისორიც, არაერთი ფილმი გადაიღო საკუთარი კარიერის განმავლობაში. ყველას დღეს გვახსენდება, რა თქმა უნდა, თენგიზ აბულაძის შედევრი „ნატვისხე“, გედიას როლი, რომელიც ძალიან სუფთად, განსაკუთრებული ტრაგიზმით განახორციელა. მაგრამ უნდა გითხრათ, რომ მისი კინოკარიერა დაიწყო თინეიჯერობის წლებში, როცა სპორტ სკოლაში აქტიურად ეუფლებოდა მკლავჭიცის, მოგეხსენებათ, რომ მსოფლიოსა და ევროპის ჩემპიონი გახდა მკლავჭიცში. და რეზო გაბრიაძემ, გენიალურმა ქართველმა რეჟისორმა, აღმოაჩინა სოსოჯაჭვლიანი, როდესაც გაბრიაძე ემზადებოდა „კავკასიური რომანსის“ თავისი ფილმის გადასაღებად და მივიდა სპორტ სკოლაში ბიჭების შესარჩევად. საინტერესო ამბავია, რომ ეზოშივე მოუკრავს თავი თვალი ჯაჭვლიანისთვის და შეუმჩნევია. მაგრამ როცა უშუალოდ დაუწყია სინჯის ჩატარება და იქ ბიჭები მოსულან სპორტსმენები, არ გამოცხადებულა ჯაჭვლიანი. გაბრიაძეს გაკვირვებია და უკითხავს, რა ეს ბიჭიო, მეო ეზოში რომ შემოვედი იქ ხესთან რომ იჯდაო, სად არისო? და უპასუხიათ, რომ ეგ სვანი ბელმონდუაო და კინოში თამაშსო არ მოინდომებსო. მაგრამ მოგვიანებით მოინდომა, იმიტომ რომ ბავშვების ოცნებაც ყოფილა ჯაჭვლიანისთვის კინო და მართლა შესანიშნავად გაართვა თავი. მე რამდენიმე თვის წინ, აი, რეჟისორ ნანაჯანელიძესთანაც შევეცადე მისი არტისტულობის ფენომენის ამოხსნას და ქალბატონი ნანა მეუბნებოდა, რომ ზოგადად სპორტსმენები ისეთივე არტისტულები არიან, როგორც მსახიობებიო. და იმდენად საზრიანი იყო, იმდენად ბევრ შრომობდა, რომ გედიას როლი კარგად შეესრულებინა, რომ ჩვენ დარწმუნებულები ვიყავით, რომ ის ან ძალიან დიდი სპორტსმენი გახდებოდა, ან ძალიან დიდი მსახიობი. იმდენად დიდი ნებისყოფა ჰქონდა, მას ჰქონდა განსაკუთრებული კვების რეჟიმი, თურმე ნატვისხეში როდესაც იღებდნენ სპორტიდან გამომდინარე, მაგრამ ეს დისციპლინა მას მოგეხსენებათ ეხმარებოდა აი ამ როლში და მართლა რაღაცნაირად ფრესკასავით შემორჩა და დღეს უკვე არც ვაცალკევებთ მას ლიკა ქავჟარაძისგან და ზაზა კოლელიშვილისგან და დღეს ასეთი არაჩვეულებრივი მსახიობის დაბადების დღეა, როგორიც იყო სოსო ჯაჭვლიანი.